ფოლიუმის მჟავა, ვიტამინი B9 სინთეზური ანალოგია. ეს არის წყალში ხსნადი ვიტამინი, რომელიც ძალიან დიდ როლს ასრულებს უჯრედების გაყოფასა და ზრდაში. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ორსულობის დროს, ვინაიდან ეხმარება ნაყოფის ჯანმრთელ განვითარებას. ორსულობის პირველ კვირებში ნაყოფს უყალიბდება ნერვული მილი. სწორედ ფოლიუმის მჟავა იცავს ნერვულ მილს ისეთი დეფექტებისაგან, როგორიც არის: სპინა ბიფიდა, ზურგის ტვინის არასრული განვითარება, ანენცეფალია, თავის ტვინის არარსებობა ან მძიმე დეფექტი. ფოლიუმის მჟავა ეხმარება პლაცენტას განვითარებაში და დედის ორგანიზმს სისხლის ახალი უჯრედების წარმოქმნაში. ფოლიუმის მჟავა შესაძლოა ამცირებდეს მცირე წონის ახალშობილის ნაადრევი მშობიარობის ან გულის თანდაყოლილი პათოლოგიების განვითარების რისკს. როგორ და რა დოზით უნდა მიიღოთ ფოლიუმის მჟავა? ორსულობის დაგეგმვამდე რამდენი ხნით ადრე უნდა დაიწყოთ, ან ორსულობის დადგომის შემთხვევაში რომელ კვირამდე გააგრძელოთ ფოლიუმის მიღება, ამაში დაგეხმარებათ ექიმი რეპროდუქტოლოგი.